ყოველდღიური საქმიანობა მოიცავს ბაზრის და ტრენდების კვლევას. მით უმეტეს ისეთ არაპროგნოზირებად სიტუაციაში, როგორშიც ახლა არის გლობალურად ყველა ქვეყანა. შესაბამისად ვფიქრობ, პირველი სარგებელი არის თვითონ ინფორმაცია. ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორ მიმდინარეობს ბაზრის განვითარება, კონკურენტების კვლევა, ტურისტული სეგმენტების დაყოფა. ეს ინფორმაცია თავისთავად ხელს უწყობს სახელმწიფო ორგანოებს, ასევე კერძო კომპანიებს, განსაზღვრონ თუ სად არის უმჯობესი მარკეტინგული ძალისხმების მობილიზება და ასევე ზრუნველყოფის ბიუჯეტის დახარჯვას იქ, სადაც ამ ბიუჯეტის რეალიზების ყველაზე მაღალი შანსია. ჩემი პროექტებიდან ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ჯერჯერობით იყო ირლანდიის და ბრიტანეთის კუნძულებზე მარიოტის სასტუმრების ფრენჩაიზინგის გახსნა. ეს სასტუმრები არ გახლდათ მათი ძირითადი ხაზის ნაწილი, როგორც არის Four Seasons, W Hotels, Westin. შესაბამისად ფინანსური, ასევე მარკეტინგული და კრეატიული გაფთვლა ნოლიდან იყო გასაკეთებელი, რაც თავისთავად ძალიან საინტერესო იყო. რაც შეეხება საქართველოს, ჩემი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი სამწუხაროდ ჯერჯერობით შეჩერებული არის პანდემიის და გამო. ეს პროექტი თავისთავში მოიაზრებს საქართველოს, როგორც ტურისტული ადგილმდებარეობის პოპულარიზაციას დასავლეთ და ჩრდილოეთ ევროპის ქვეყნებში და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მალე განხორციელდება. მოგეხსენება, ტურიზმის სფერო ყველაზე მეტად იზარალა კორონავირუსის და გამო. მსოფლიოს მასშტაბით დაიკეტა სასტუმროები, გადაიდო ფრენები. ეს ჩვენ ჯგუფსაც შეეტყო, სადაც მე მუშაობ. ჯერჯერობით 12 სასტუმროდან 11 გავხსენით. თუმცა უნდა ითქვას, რომ ჩვენი ძირითადი ტურისტული სეგმენტი შემოდიოდა ამერიკიდან, კანადიდან და ავსტრალიიდან. შესაბამისად ჯერჯერობით მოთხოვნა ძალიან მწირი არის. ამჯერად გათვლხდება ლოკალურ ადგილობრივ ტურისტებზე და ფიქრობთ, ასე გავრცელდება 2021 წლის გაზაფხულამდე. ინდივიდუალური და მსოფლიო ბრენდების სასტუმროებთან უკვე 9 წელი რაც მუშაობ. თითქოს არ არის ბევრი, იმიტომ რომ ხშირად მიწევს ისეთ ადამიანებთან მუშაობა, რომლებიც სამსახურში 30 და 40 წელი მოღვაწეობენ უკვე. გამოსვლის მიღმა დავიწყე, როდესაც ირლანდიაში ჩამოდი 2012 წელს და ამ პრაქტიკულ სამუშაოს ვთავსებდი იმ თეორიულ ცოდნას, რომელსაც მაგისტრატურის სწავლების დროს ვიღებდი დუბლინში. მე პირადად ვუმიზნებ ელექტრონულ კომერციას, რომელიც მოიცავს ჩემს დღევანდელ საქმიანობას და ასევე რამოდენიმე ტექნიკური სისტემის შესწავლას, რომელსაც უახლოეს მომავალში ვგეგმავ. ძალიან მინდა თბილისში მარკეტინგული სააგენტოს გახსნა, საკონსულტაციო სააგენტოს გახსნა. ძალიან ხშირად მესმის, რომ გაყიდვები და მარკეტინგი ერთად არის დაჯგუფებული, რის გამოც მარკეტინგის უგულებელყოფა ხდება, რადგან გაყიდვები ძირითადად პრევალირებს. ეს სააგენტო სწორედ მარკეტინგზე და ბაზრის კვლევაზე იქნება მობილიზებული, რაც თავისთავად გაყიდვებსაც მოუტანს სარგებელს.